წმინდა ანდრია პირველწოდებულის ხსენების დღე აჭარაში წელს მე-10 დაღინიშნა. სპეციალურად ამ დღისთვის ხულოში ტრაბზონიდან აწყურის ღვთისმშობლის ხატის ასლი ჩამოაბრძანეს. წმინდა ანდრია პირველწოდებულის ხსენების პარალელურად ხულოში დიდ აჭარობაც იზეიმეს. წმინდა ანდრია პირველწოდებულის ხსენების დღე აჭარაში წელს მე-10 დაღინიშნა. სადღესასწაულო წირვა ხულოში მოციქულის სახელობის ტაძარში მეუფე სპირიდონმა აღავლინა. აქ შემოვიდა პირველად ქრისტიანობა, აქ აშენდა საქართველოს პირველი ტაძარი. აქ მოინათლა პირველი ქართველი კაცი, აქ იგურთხა პირველი ქართველი მღვდელი, აქ ჩატარდა პირველი წირვა ლოცვა და აქედან მადლი შეეძიო სრულიად საქართველოს. გადმოცემის თანახმად წმინდანი საქართველოში ისტორიული ლაზეთიდან სოფელ დიდაჭარაში შემობრძანდა და ქრისტიანობაც პირველმა იქადაგა. გასული წლის მსგავსად სპეციალურად დღევანდელი დღისთვის ხულოში ტრაბზონიდან აწყურის ღვთისმშობლის ხატის ასლი ჩამოაბრძანეს. პირველ საუკუნეში ყოველწმინდა ღვთისმშობელმა მისი სახე დადებული ფიცარი, მისი ხატი გამოატანა საქართველოში ანდრია პირველწოდებული შემობრძანდა ლაზეთიდან, ისტორიული ლაზეთიდან დიდაჭარაში, აჭარაში იქადა და აქედან გადაბრძანდა უკვე აწყურში და აწყურიდან მთელ საქართველოში გააგრძელა მოგზაურობა და ქადაგება. უმნიშვნელოვანესი დღეებია დღევანდელ დღესაც. დიდაჭარაში წმინდანის ხსენების დღეს ტრადიციულად სხვადასხვა ღონისძიებები გაიმართა. ადგილობრივი ანსამბლების, წმინდა გრიგოლ ხანძთელის სახელობის სკოლის ბავშვებისა და წმინდა ტბელაბუსერისთვის სახელობის უნივერსიტეტის სტუდენტების მონაწილეობით სხვადასხვა მუსიკალური და ქორეოგრაფიული ნომრები შესრულდა. ეს არის უბწყინვალესი დღესასწაული არა მარტო ჩვენი კუთვისათვის, არამედ სრულიად საქართველოსათვის. ეს არის დღე, როდესაც პირველად ნათელიღო საქართველომ, ქართველმა ერმა. წმინდა ანდრია პირველწოდებულის ხსენების პარალელურად აქ დიდაჭარობაც იზეიმეს. თარიღი სრულიად საქართველოს და ადგილობრივებს, როგორც მრევლმა, ისე ხულოს გამგეობის წარმომადგენლებმა და აჭარის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარემ მიულოცეს. აქედან დაიწყო საქართველოს გაქრისტიანება, აქ ცხოვრები ადამიანები ბედნიერები არიან, იმითი რომ ამ წმინდა მიწაზე უდგათ ფეხი, აქ მოღვაწეობენ, ამ მიწას ამუშავებენ, ამ მიწის თოვლაც მიირთმევენ. მე-10 დღესასწაულობთ აქ ამ ადგილზე, ამ დღესასწაულს და გვეთქვაქნას, რომ ეს მე-10 გამხდარიყოს. ჩვენ ზეიმობთ დაჭარულობას ამ დღესთან ერთად. მე მინდა მიულოცო სრულიად საქართველოს ყველა მართლმადიდებელს ეს დღე, მისი მადლი ფარავდეს, გაერთიანებას უსრულებს ჩვენ ქვეყანას და სიძლიერეს. სრულიად საქართველოს განსაკუთრებით აჭარლებს, ხულოელებს, დიდაჭარლებს, მიულოცავ ამ ლამაზ დღეს, ჩვენ უნდა ვიამაყოთ. ეს არის უძლიერესი დღესასწაული, რომელმაც მოაქცია სრულიად საქართველო. წმინდა აწყურის ხატი დღესვე ახალციხეში გადააბრძანეს. აქ პარაკლისი შესრულდება, შემდეგ კი ხაშურს, გორს, მცხეთას, სამების საკათედრო ტაძარს მოივლის და ერთი წლით ისევ ტრაპიზონში დაიდებს ბინას.